საქართველოს სათავეში არის რუსი ოლიგარქატი პრაქტიკულად და ემსახურება რუსეთს. ძალიან დიდი საქმე გააკეთდა, როდესაც უკრაინის მხარდასაჭერად ძალიან დიდი რაოდენობის ხალხი გამოვიდა განსაკუთრებით ახალგაზრდობა, ანუ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. საერთოდაც რაოდენობას აქვს დიდი მნიშვნელობა ასეთ დროს განსაკუთრებით ახალგაზრდები, როცა დგანან, იმიტომ რომ ესენი ყოველთვის თავებს ითვლიან. თავებს კი ის ადამიანები ითვლიან, რომელთაც თავში არაფერი უყრიათ, იმიტომ რომ ავიწყდებათ, რომ ისტორიას ქმნიან პიროვნებები. მაგრამ დაე ასე იყოს, იმ დღეს მიიღეს მათ ძალიან დიდი რაოდენობით თაობები. ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო. რატომ მიიღეს? იმიტომ რომ არავინ არ შეეგუება საქართველოს უკან დაბრუნებას რუსულ სივრცეში. ეს ძალიან კარგად იცის ამ ხელისუფლებამ და ეხლა ეშმაკობენ. უნდათ რომ საკუთარი ხალხი მოატყუონ. ვერ არავინ არ თხოვდება. გამორიცხულია. ამიტომაც დღეს ძალიან საინტერესო დოკუმენტია. ნონამ ძალიან საინტერესო ახსნა ეს ყველაფერი. რა არის ეს? ვითხოვთ ჩვენ აქ ქსენოფობიასთან კი არ გვაქვს ჩვენ საქმე. თქვენ ნახეთ, როგორ დაუცველია საზღვარი და ეს ძალიან კარგად აჩვენა საქართველოს მესამე პრეზიდენტმა. რომელმაც მეერთხელ თქვა, რომ პოლიტიკური აქტი იყო მეთქეს მისი მხრიდან. მან აჩვენა საზოგადოებას, რომ სრულიად მორყეულია, არ არსებობს უსაფრთხოება, უშიშროება და დარღვეულია და თვითონ ოცნების წარმომადგენლები წერდნენ, თუ გახსოვთ სოციალურ ქსელში, უკმაყოფილონი, რომ ასე როგორ შემოვიდა ეს ადამიანი, რომ არავის არ გაგიგიათ. ასე თუ ეს ადამიანი შემოვიდა, რომ უსაფრთხოებას არ გაუგია და უშიშროებას, თქვენ წარმოიდგინეთ ოკუპირებულ ქვეყანაში რა რაოდენობის დივერსანტების ჯგუფების გადმოსხმა შეუძლია. ეს ერთი და მეორე. დაუბრუნდეთ უმძიმეს საკითხს. პლასტიკური ბარათები უკვე გაუქმებულია. რაც ეს ქვეყანა ჩაიხსნა სვიფტიდან, არფერი აღარ არსებობს, არა აქვს პლასტიკური ბარათები. მათ არა აქვს საშუალება გამოიყენონ, ანუ გადაიხადონ თანხა. ეს რას ნიშნავს? ისინი აპირებენ, აქ ქეშით გადახდას, ხო? აბა მათი არფერი არ მუშაობს. რა არის ეს ქეში? ეს არის შავი ფული. შავი ფულის შემოტანა არის ეკონომიკური დივერსია ქვეყნისთვის. ფულის რეცხვა და პენსიონერის ჯიბეში ხელის ჩაყოფა. აი ეს მინდა რომ საქართველოს მოქალაქეებმა გაიაზრონ. ის ვინც დააპირებს ვინის გაქირავებას, უნდა იცოდნენ რომ მათ შავფულთან ექნებათ საქმე. ეს არის ჩვეულებრივი დივერსიული თანხა, რომლის დაცვასაც და ქონების დაცვას, რომლის გადმოსროლასაც დააპირებს ოკუპანტი ჩვენ ტერიტორიაზე, იმის დაცვას დაიწყებს ცოტახანში. აი საშიში რა არის? საშიში ის კი არ არის, რომ შენ ღირებულებებით იბრძოლო. გავიგეთ, რომ ჩვენ არ დავდგებით ახლა და ჭურვებს არ ვესვრით რუსეთის მხარეს. ამისთვის ჩვენ არც შეიარაღება გააკეთა ისეთი, როგორც საჭირო იყო 10 წლის განმავლობაში, დააძინა ეს ქვეყანა და რო კითხულობდით, რომ რატომ არ არის ქარხნები და რატომ ეკონომიკურად არ წელში არ უნდა რომ გამართოს ამ ხელა მილიარდერმა თავისი საკუთარი ქვეყანა, იმიტომ რომ ჯერ ისე არ არის თავის ქვეყანა. მისი ქვეყანა რუსეთია, ის რუსეთის მსახურია. და მშიერი და ეკონომიკურად წელგატეხილი საქართველო, ეს არის მუკმა ყოველთვის ოკუპანტისა. ვკლავთ ჩვენ და არა იმიტომ რომ ქსენოფობი ვართ საქართველოში, ქსენოფობიას თქვენ იცით, ასე იგი საუკუნეებს ითვლის და ჩვენ როგორი ტოლერანტი ხალხი ვართ, მაგრამ ახლა ოკუპირებულ ქვეყანაში დიდი ყურადღება გმართებს, რომ მართლა ჭურვი არ აღმოჩნდეს საქართველოს თავზე გახსნილი ახალი ჭურვი. აი ეს არის ძალიან საშიში. იცით რა? ასეთი კითხვა ისმის დასავლეთიდან. ძალიან ლოგიკური კითხვა. ჩვენ ვთხოვთ რუსებს და სწორად ვთხოვთ იმ ქვეყანაში, რა რატომ ვერ ეწინააღმდეგებიან და რატომ დაანგრევინეს და ჩამოიმხეს საკუთარი ქვეყანა. და სწორად ვეკითხებით, რატომ იტანენ ამ სამარცხვინო სოციოპათს. მაგრამ ახლა ჩვენც გვეკითხებიან, რომ ჩვენ თუ გვინდა დასავლეთი, რატომ ვიტანთ ამ კოლაბორაციონალ თავრობას. ეს კითხვა არის ლეგიტიმური, რომელიც ალბათ საკუთარ თავს უნდა დაუსვათ. მე არ ვსაუბრო ვინ უნდა მოვიდეს, ეს არის ხალხის გადასაწყვეტი. მე ვსაუბრობ იმაზე, რომ ეს კოლაბორაციონალი სამარცხვინო ხელისუფლება უნდა წავიდეს. აი ეს არის ჩემი პასუხი. ეს არის ჩემი პასუხი რეზოლუციაზე. ამათგან დავიწყოთ სიამოვნებით, ყველაფერს ვითხოვთ, თქონდა არაფერი არ სრულდება.
ყველა ფრეს იწებენ და შემდეგ ასრულებენ ისე რომ რუსეთის წისქვილზე ასხამენ წყალს, თორემ ჩვენ სიამოვნებით რაც კეთდება, თუ კი გაკეთდება რაიმე საქართველოსთვის, ყველაფერში ვერთვებით. Opoziția mi-a arminat rău, oare etcas raime nabice, romelic, asta tocmai etcas trebuie obișnuit să arăt gadarmul, mă gândeam, sunt tocmai dar mi-a avut polum de. Hola pe iar, farsi, dar formaluri, aia se are sub adureba. Ne privia, da, e istoria. Mă uit mine să facem certe, arda asta, arhis, da, sa helebat, rom rogor, ce un om și una ce avut, aravin are tu eba, om și, magram, arismet, kiragața, partnerul, zile bule, vida, sau ce rohel și curle, vida, romar gap, romar gap, rom, inco, hanna asta, romelis, bauseps, bomba, sau nu. Bauseps, da, udana șaulo, o sa hleba, schot sau sta, ce un zis producție, la paragheva, ce un hel și curleba, ruset. Ეს არის სირცხვილი, რომელიც სამარცხვინო შავი მუქი ასოებით ჩაიწერება საქართველოს ისტორიაში, როგორც კოლაბორაციონული ხელისუფლების მიერ ჩაწერილი ისტორიის ფურცელი. ამიტომ ჩვენ არ გვინდა ამაში მონაწილეობა მივიღოთ და სასწრაფოდ მოსახლეობა უნდა ამას გაემიჯნოს. ერთი არის ომში პირდაპირი ჩართულობა, ამას არავინ არავის არ თხოვს, მაგრამ მეორე არის დადგე თუ კი დასავლეთი გინდა, მაშინ იმ დასავლური ღირებულებების მატარებელი იყო. Tu și înghinda rusului, s-a martorit sistemul, rusului girebule pe vii, aranelții n-ar trebui să arga uții, am s-a martorit un proces, așa mi-a răzut și răgat pe Europa și risc. Eu de S nici nu știu ce învăț cu ups, care va și risc, care Vinaida, nu vii vii scepturom, ce în casa cu trebuie vii tare bașivar, ce în teritoriul vii ocupire bulia, am blocat Marsa dame, rodesați ase te vii tare bașivar, icneba, dar rodesați, s-a putut le neci cu guam, ce în ihelis pali, aris, colaboraționali, ratkma unda sa, romțarihos, mașina ce unda ca control, imitorom, elementarul la ocupire bulia, cu ecana. Dar rugur și ezreba, ocupire bulia, cu ecana, dar șen are lodo, რო ეს მანიაკი და სოციოპატი არ გადმოსხამს შენს ტერიტორიაზე დივერსიულ ჯგუფებს. Პრაქტიკულად ორი ქალაქი გახდა და დიდი დარტყმა მიიღო უკრაინაში ზუსტად აი ამ დივერსიული ჯგუფების გამო და ჩვენ ვართ კატასტროფის მდგომარეობაში, ჩვენი ქვეყნის ტერიტორიები აქვს ოკუპირებული ოკუპანტს. ამიტომ რა თქმა უნდა გაკონტროლდეს საზღვარი უთუოდ. ეს ამაში არის დიდი ჯაჭვი, როგორც თავად გავრილოვის შემოსვლა არ იყო შემთხვევითი, როდესაც დამოუკიდებელ საქართველოს პირველ სავარძელში ვიხილეთ. დილით ისე არ არის შემთხვევითი დღეს, აი ეს ასე ვთქვათ, ჭყალებში ჯილდო, რომელიცაც მიმართა განსაკუთრებით კობახიძე, ეკუთვნის ეს ყველაფერი, თუ ჭკვიანურად მოიქცევით და ასე გააგრძელებთ, ანუ კარგად აგრძელებენ ესე იგი ესენ მუშაობას, ეს ხელისუფლება, ეს თქვა გავრილოვმა. Mașin gauznit, kidevat, esaris, amaz, gadabareba, esaris. Medzalent, idi hani amaz, sau brom, nu fi croptes, mi-i folme, nu arvici, scratelia, tikmis, sau brom, vațelin, am duat sau brom, cu atât gadabareba, mi-i rog. Radom, intromem condam, informația orieta, samet, sa-l smivire, da mașin pirulat, gadab, kina, vidi, da șemova de politica și da ce mi-o postia și trasul am helsul, da, amaganabilo. Didi magovat, kidevat.